2011 წელს გაერთიანებული ერების ორგანიზაციამ 21 მარტი ყვალინდელი დღე დაუნის სინდრომის მქონე ადამიანების დღე დაღიარა. კამპანია სახელწოდებით მეგობრები ქრომოსომებს არითვლიან საქართველოში 13 მარტს წამოიწყეს და მას საკმაოდ მასშტაბური სახეც მიეცა. კურეულის ორგანიზატორია კავშირი ჩვენი ბავშვები. ლიკანოზაძე მოგვეყვება წლევანდელი აქციის მთავარი გზავნილების შესახებ თავის სიუჟეტში. ორწლინახევრის ლილესთვის დადებითი განწყობის შესაქმნელად დედის სიმღერა და ადამიანების მომღიმარი სახეები საკმარისი აღმოჩნდა. ფოტოობიექტივის წინ რამდენიმე საათიანი პოზიორობის შემდეგ პატარა ლილემ სიმღერა ცეკვა და თამაშიც კი მოისურვა. ფოტო კამპანია ჰქონდა ასეთი, რომელიც გულისხმობდა, რომ ადამიანებისთვის მიგვეწოდებინა ჩვენი მესიჯი, რომ სიტყვა დაუნი არ არის სალანძღავი სიტყვა, არის დიაგნოზი და რომ არ გამოვიყენოთ ეს სიტყვა. მეტყვი ესენი არიან ზიშვილები და ერთებიან ამ აქციას. ზიშვილების დღისადმი მიძღვნილ აქციაში დაუნის სინდრომის მქონე ბავშვებთან ერთად სხვადასხვა ასაკის ადამიანებიც ჩაერთნენ. დღეს მარტო ისინი კი არ გავახარეთ, ჩვენ ისეთი ენერგია მივიღეთ. ეს არის სიყვარული, ეს არის სიტყვა, რაც ყველაზე ძვირფასი, რაც შეგვიძლია რომ ერთმანეთს მივცეთ. World Vision Georgia-ს მიერ მოწყობილ ფოტოსესიაში მონაწილეობის მისაღებად ორი რამ იყო საჭირო: სურვილი და სოლიდარობის სიმბოლო ჭრელი წინდები. წინდა იყოს როგორც ქრომოსომის ფორმა და უცნაური ფორმით, უცნაური ფერით საზოგადოების ყურადღებას და საუბრობს დაუნის სინდრომზე. მე როცაც მიკეთია, ჩვეულებრივ მიცნობს ხალხი, რომ ეს შემოსული არ დავდივარ ქუჩაში და მეკითხებიან რა ო გიკეთია შენ წინდა. ფაქტი სახეზეა, სრულად საქართველოს წინდის საშუალებით გაიგო დაუნის სინდრომი და 21 მარტი. დაუნის სინდრომის მქონე პირთა საერთაშორისო დღეს გაერომ 21 მარტი ოფიციალურად 2011 წლის ნოემბერში აღიარა. დღე და თვე შემთხვევით არაურჩევიათ. დაუნის სინდრომის მქონე ადამიანების 21 ქრომოსომაში დაწყვილების ნაცვლად გასამება ხდება, ამიტომ მათ არა 46, არამედ 57 ქრომოსომა აქვთ, რასაც 21 წყვილის ტრისომა ეწოდება. 21 არის სიმბოლო 21 ქრომოსომის, ხოლო მარტი როგორც წელიწადის მესამე თვე ტრისომულ მოვლენას აღნიშნავს. მეგობრები არითვლიან ქრომოსომებს, სწორედ ასე ქვია კამპანიას, რომელიც დაუნის სინდრომების მქონე ადამიანების მხარდასაჭერად 13 მარტს დაიწყო. საქართველოში ეს დღე წელს უკვე მეოთხე დაღინიშნება, თუმცა ასეთი მასშტაბური არასოდეს ყოფილა. დაუნის სინდრომის შესახებ ცნობადობის ამაღლების მიზნით სხვადასხვა ღონისძიებები გაიმართა. ოდესის ის ლექსოფოდიაშვილი ერთ-ერთია იმ ბავშვებს შორის, რომლებიც კვირეულში აქტიურად არიან ჩართული. უყვარს მუსიკა, სეირნობა, ყველაზე მეტად კი ხატვა. ხატავს პორტრეტებს, პეიზაჟებს. ზის ერთ-ერთმა ყველაზე თბილმა შვილმა ჩვენთვისაც სიცბო გაიმეტა და დიდი და ლამაზი მზე დაგვიხატა. შემდეგ მეგობრებთან ერთად ვიდეორგოლის გადასაღებად წავიდა. მომიწონა ეს დღესაცავლი და უმის ჰიდროლი დღესაცავლი 21 მარტი. ეს ძალიან მიხარია, ეს ჩვენი მაყურებლები არიან და ძალიან მიზია მომდეს. ფაშონერი მომდეს, ძალიან მომწონდა. ეს ჩვენ მოხარულები ვარ, რომ ეს ბავშვები აქ იმყოფებიან და ესეთი ბედნიერები არიან. რა სიტყვა შენ ალექსანდრე? საიარა. მე ვირჩევ თანასწორობას, დაცულ უფლებებს და ოჯახის თანადგომას. ეს წლევანდელი აქციის მთავარი გზავნილია. ჩვენ ყველამ ერთად გვინდა გითხრათ: მეგობრები, ქრომოსომებს არითვლიან